იყვნენ ესეთი ადამიანები, კომუნისტები რო ერქვათ. პირველად მათ დააკანონეს ოფიციალურად აბორტი. ეს გააკეთა ლენინმა. და კვლავ დაიწყო ჩვილთა ხოცვა, კვლავ კეთილდღეობის გამო. აი, მშობელს უნდა რომ კარგად იცხოვროს და შვილი აღარ ჭირდება. და თუ კი ვინმე იტყვის, რომ აბორტი ცოდვაა, აბორტი კი არა, ამას უნდა ერქვას შვილთა კვლავ. ნახეთ, ეს სახელი მოიგონეს აბორტი. კაცმა არ იცის რა არის, სინამდვილეში არის უდანაშაულო ჩვილის მოკვლა. პირდაპირ გაილაშქრებენ ამ ადამიანზე, თუ ვინმე გაბედა და თქვა აბორტი ამხილა, აი როგორც ჭინკები ესე შემოესევიან. ნებისმიერი ვინც გაბედავს და რამეს იტყვის, მაგრამ ჩვენ უნდა ვთქვათ ეს. რო ლაპარაკობენ ადამიანის უფლებათა დაცვაზე, ძაღლებს იცავენ. ბავშვს რატო არავინ არ იცავს? ესენი არიან პატარა ლენინები. აი ვისაც ნახავ და გამოდის და ტყვება რომ აი აბორტი არ უნდა აიკრძალოს, აბორტი თვითონ ადამიანმა უნდა გადაიწყვიტოს, ჩაიდინოს თუ არ ჩაიდინოს, ეს პატარა ლენინი. პატარა ბოლშევიკი. პატარა ეშმაკები, რომლებიც ღმერთის წინააღმდეგ ამხედრენ და ღვთის ქმნილებებს ანადგურებენ..